რუსეთმა კრიპტოვალუტების რეგულირება გადაწყვიტა. Moonpay-მ NFT ტოკენების ბარათი ტკივის შესაძლებლობა დაამატა. Ark Invest-ში კი Bitcoin-ის ფასის მილიონამდე ზრდას პროგნოზირებენ. Მოგესალმებით, მეგობრებო. Მე ვარ გიორგი და თქვენი მყოფებით არხზე ბიტდილერი. Ამ და სხვა საინტერესო თემებს განვიხილავთ დღევანდელ ვიდეოში. Ამიტომ აუცილებლად გვიყურეთ ბოლომდე. Ჩვენ კი დავიწყოთ. Მაშასე, რუსეთის ფინანსთა სამინისტრომ კრიპტოვალუტების აკრძალვის ნაცვლად გადაწყვიტა მათი რეგულირება და ამისათვის შეიმუშავა გარკვეული კონცეფცია. Რეგულირების ფარგლებში ფინანსთა სამინისტრომ წამოაყენა იდეა, რომ ყველა ტრანზაქცია გატარდეს ბანკების საშუალებით, რათა მომხმარებლების და ტრანზაქციების იდენტიფიკაცია იყოს შესაძლებელი. Რუსეთის ფინანსთა სამინისტროში დარწმუნებულები არიან, რომ ცენტრალური ბანკის მიერ შეთავაზებული გზით კრიპტოვალუტების აკრძალვა შეუძლებელი იქნებოდა და ეს მხოლოდ გამოიწვევდა კრიპტოვალუტების არალეგალურ სეგმენტში გადანაცვლებას, ასევე სახელმწიფოს მხრიდან შემოსავლების დაკარგვას. Რეგულირება კი შეამცირებს ფინანსური სტაბილობის რისკებს და ასევე გაზარდის ბიუჯეტის შემოსავლებს გადასახადების დაწესების ხარჯზე. Როგორც მიხვდით, რუსეთში გეგმავენ საშემოსავლო გადასახადის დაწესებას კრიპტოვალუტებთან მიმართებაში. Თუმცა ეს ყველაფერი არ არის. Რუსეთის ფინანსთა სამინისტროს კონცეფციით, კრიპტოოპერაციებზე მაქსიმალური კონტროლისთვის ყველა ოპერაცია უნდა განხორციელდეს ბანკების საშუალებით. Ტრანზაქციის შესასრულებლად ფიზიკურ პირს დასჭირდება იდენტიფიკაციის დადასტურება და საფულის ბანკის საშუალებით გახსნა. ბანკმა თავის მხრივ ასევე უნდა აკონტროლოს ყველა კრიპტოვალუტის ტრანზაქცია და ეს ინფორმაცია შეინახოს როგორც მინიმუმ 5 წლის განმავლობაში. Ასევე შეზღუდოს და დაბლოკოს საეჭვო ტრანზაქციები. ამავე დროს პროკურატურაში მიმდინარეობს მუშაობა კრიპტოვალუტის კონფისკაციის და ჩამოწერის შესაძლებლობის დაკანონების გზებზე. დოკუმენტში გათვალისწინებულია უცხოური ბირჟების მუშაობის შესაძლებლობაც. Თუმცა ამისათვის ბირჟას მოუწევს რუსეთის ტერიტორიაზე გახსნას ფილიალი და აქტიურად ითანამშრომლოს სახელმწიფო სტრუქტურებთან. ჯერჯერობით უცნობია რა ბედიელის მაინინგს, რადგან დოკუმენტში ამ საკითხზე არ არის საუბარი. Პირადად ჩემთვის რუსეთის ფინანსთა სამინისტროს ეს კონცეფცია სრულიად მიუღებელია, რადგან თუ ბანკებმა უნდა აკონტროლონ ჩემი აქტივები და მისი ნებართვის გარეშე ტრანზაქციას ვერ შევასრულებ, ასეთ შემთხვევაში მთლიანად იკარგება კრიპტოვალუტის თავისუფალი იდეა და მისი ფუნდამენტალური არსი. ასეთ შემთხვევაში იგი არაფრით განსხვავდება ციფრული რუბლის ან დოლარისგან და კრიპტოვალუტისგან მხოლოდ ფასიღა აქვს დარჩენილი. მეგობრებო, საინტერესოა, რას ფიქრობთ თქვენ ამ საკითხთან დაკავშირებით. უნდა ხდებოდეს თუ არა კრიპტოვალუტების ასეთი მკაცრი რეგულირება? Თუ თქვენთვის ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში. Crypto ინფრასტრუქტურის პროვაიდერმა Moonpay-მ განაცხადა, რომ საკუთარ მომხმარებლებს თავაზობს NFT-ს ყიდვას სხვადასხვა გადახდის სისტემების და ბარათების გამოყენებით. NFT checkout-ის ფუნქციას აქვს Visa-ს, Mastercard-ის, Apple Pay-ის, Google Pay-ის, Samsung Pay-ის, SEPA-ს და საბანკო ტრანსფერის მხარდაჭერა. Კლიენტებს ექნებათ შესაძლებლობა შეიძინონ Ethereum-ზე, Solana-სა და Polygon-ზე გამოშვებული NFT ტოკენები. საკომისიო 3.5%-დან $4-ამდე შეადგენს, რაც ტოკენის ფასზე იქნება დამოკიდებული. შეგახსენებთ, მეგობრებო, დეკემბერში Moonpay-მ შექმნა Concierge სააგენტო, რათა ცნობილ და მდიდარ ადამიანებს დაეხმაროს NFT-ის ყიდვაში. Skybridge Capital-ის დამაარსებელმა ენტონის კარამუჩიმ კი მოუწოდა კრიპტოინვესტორებს თავი დაანებონ კრიპტოვალუტის ფასის ყურებას და ყველაფერი გრძელვადიან პერსპექტივაში დაინახონ. მიიღეთ დამამშვიდებელი და დარჩით long-ში. Bitcoin, Ethereum და Algorand. ეს ინვესტიციები თქვენ ძალიან კარგ შედეგებს მოგიტანენ გრძელვადიან პერსპექტივაში, განაცხადა სკარამუჩი. რა თქმა უნდა, ჩემი მხრიდან 100% თვეთანხმები არ აქვს, მეგობრებო, მნიშვნელობა რა ფასი აქვს მოცემულ მომენტში Bitcoin-ს, Ethereum-ს ან სხვა კრიპტოვალუტას გრძელვადიან დისტანციაზე ყველა შემთხვევაში მოგებული დარჩებით. Მაგალითად, ახალ ინვესტორს Bitcoin-ი ყოველთვის ეძვირებოდა, თუნდაც მაშინ, როდესაც იგი $100 დირდა. შემდეგ 1000, 20000 და ბოლოს, რა თქმა უნდა, 79000. მაგრამ წლების შემდეგ ხედავთ, რომ $100 ძალიან დაბალი ფასი ყოფილა, ისევე როგორც 1000 და თუნდაც 20000. მომავალში დიდი ალბათობით 79000-ით საკმაოდ დაბალი ფასი მოგეჩვენებათ, ამიტომ გირჩევთ სურათს შეხედოთ გრძელვადიან დისტანციაზე. მიხვდებით, მეგობრებო, რომ Bitcoin-ის ფასი პრინციპში არც თუ ისე ძვირი არის იმასთან შედარებით, რაც შეიძლება იგი მომავალში ღირდეს. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს არ არის ფინანსური რჩევა. ჩვენ კი გავაგრძელოთ. Skaramucci თვლის, რომ 2025 წლისთვის დედამიწაზე მილიარდი Bitcoin ჰოლდერი იქნება. Dollar-ი შენარჩუნდება, თუმცა ციფრული ოქრო საბოლოოდ დაიკავებს საკუთარ ადგილს, როგორც სიმდიდრის შენარჩუნების ინსტრუმენტი. Skaramucci-მ Bitcoin-ი ასევე შეადარა Amazon-ის აქციებს, რომლებმაც გაუძლეს dotcom-ების კრიზისი და მას შემდეგ მხოლოდ იზრდებიან. ფინანსისტი კლიენტებს ურჩევს შეისყიდონ Bitcoin-ის საკუთარი კაპიტალის 1-დან 4%-ამდე თანხებით, რათა არ გამოტოვონ კარგი შესაძლებლობა. Და კიდევ ერთი კრიპტოვალუტის პამპი, რომელიც დაკავშირებულია Elon Musk-ის და McDonald's-ის ტვიტებთან. Რამოდენიმე დღის წინ
tokeni Grimascoini gaizarda 259.000%. Amis mizezi iqo kuriozuli situatsia. Elon Musk-მა საკუთარ Twitter-ში დაწერა, რომ პირდაპირ ეთერში მიირთმეოდა Happy Meals, თუ McDonald's-ი დაიწყებდა Dogecoin-ის მიღებას. Razet McDonald's-მა უპასუხა, რომ ამას გააკეთებდნენ მხოლოდ მას შემდეგ, როდესაც Tesla დაიწყებდა Grimascoin-ების მიღებას. Ორიოდე სიტყვით, მეგობრებო, გეტყვით, რომ Grimascoin-ი წარმოადგენს McDonald's-ის გამოგონილი სამყაროს ნაწილს, რომელიც ძალიან პოპულარული იყო 90-იან წლებში და რეალურ კრიპტოვალუტასთან არანაირი კავშირი არ აქვს. Თუმცა როგორც მიხვდით, აღნიშნული დასახელების მქონე კრიპტოვალუტა არსებობს და მისმა ფასმა Binance Smart Chain-ზე 0.008 ცენტიდან რამოდენიმე საათში $2.08 გადააჯარა. ამას რა თქმა უნდა მალევე მოყვა კორექცია და ამ ეტაპზე აღნიშნული კრიპტოვალუტა აგრძელებს ვარდნას. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მიანიშნებს, რომ სულელი ფული ჯერ კიდევ იმყოფება კრიპტოვალუტის ბაზარზე და დიდი მოთამაშეები ამას გამოიყენებენ სათავისოდ. Ბოლოს კი დავასრულოთ საკმაოდ პოზიტიური ანალიზით. Kerzot ki sainvestitsio fond ARK Invest-chi tulian rom Bitcoin-is phasi 2030 წლისთვის $1,000,000 გადააჭარბებს. Შეგახსენებთ, მეგობრებო, ARK Invest-ი წარმოადგენს ლეგენდარული ინვესტორის კეტი ვუდის დაარსებულ საინვესტიციო ფონდს, რომელიც ძალიან მაღალი ტემპებით იზრდება და უკვე რამოდენიმეჯერ გადაასწრო მსოფლიო სტანდარტს S&P 500. Და სწორედ მის კომპანიაში თვლიან, რომ ბიტკოინს საკმაოდ დიდი პერსპექტივა აქვს. სამომავლოდ ასეთი ზრდის მიზეზად განიხილავენ ქვეყნების მიერ ბიტკოინის ლეგალიზაციას და მისი გადახდის საშუალებად გამოყენების შესაძლებლობას. ARK Invest-ის ანალიტიკოსებმა ასევე შეისწავლეს ონჩეინ პარამეტრები და აღნიშნეს, რომ აქტიურ ბიტკოინ მისამართების რაოდენობა და მათი ბალანსები მუდმივად იზრდება. ანალიტიკოსების გამოთვლით, გასულ წელს ბიტკოინის ქსელში მოხდა $13 ტრილიონი ეკვივალენტის ტრანზაქციები, რაც გადარიცხვის გიგანტის ვიზას საერთო მოცულობას 20%-ით აღემატება. ARK Invest-ის ანალიტიკოსები ასევე თვლიან, რომ უახლოეს 10 წლებში ეთერიუმის კაპიტალიზაციამ შესაძლოა 22 ტრილიონს მიაღწიოს. ბიტკოინის კაპიტალიზაცია კი $28 ტრილიონს გადააჭარბებს. ამ შემთხვევაში ბიტკოინის ფასი $1,360,000 მიაღწევს. რაც შეეხება ეთერიუმს, როგორც გითხარით, ანალიტიკოსები პროგნოზირებენ მისი ფასის 56-ჯერ გაზრდას. ასეთ შემთხვევაში კი მან შესაძლოა $180,000 გადააჭარბოს. რა თქმა უნდა, ეთერიუმის ასეთი ზრდის მიზეზად ARK Invest-ში თვლიან DeFi სექტორის მნიშვნელოვან ზრდას და მისი მხრიდან ტრადიციული ბანკების სავარაუდო ჩანაცვლებას. ასევე ზრდის კიდევ ერთ-ერთ დრაივერად სახელდება NFT. დაწერეთ, მეგობრებო, კომენტარებში, რამდენად რეალურად მიგაჩნიათ ბიტკოინის და ეთერიუმის ასეთი ზრდა უახლოესი 10 წლის პერსპექტივაში. დღევანდელ ვიდეოს კი ამით დავასრულებ. მადლობას გიხდით ყველას, ვინც ბოლომდე უყურეთ აღნიშნულ ვიდეოს. თუ კი მოგეწონათ იგი და სასარგებლო იყო, აუცილებლად დაალაიქეთ. ასევე გამოიწერეთ არხი BitDealer-ი, Binance-ის Nexus და სხვა სასარგებლო ლინკები, როგორც ყოველთვის ვიდეოს აღწერაში იქნება. მე კი დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.